გამარჯობა, მე ვარ ანა. ეს არის მესამე ვიდეო ჩემს YouTube არხზე, ხოლო დღევანდელ ვიდეოში განვიხილავთ ნიკას ჯეტოს. Ocha. Давай харасисам сай ხომ ინტერესებს. Ocha არ ველოდე ჭედულის ვარამდე საღო. პირველ რიგში უნდა დავიწყოთ ვიზუალით და უნდა ვაღიაროთ, რომ ამ ავტომობილს ძალიან კარგი ვიზუალი აქვს. ამას ნამდვილად ვერ დაუკარგავთ, ძალიან სოლიდურია, დახვეწილია, ცოტა უხეში ფორმებიც აქვს. მოკლედ, კაია რა, ბევრი რო არ ვილაპარაკოთ, კაია. ვიზუალი ყოველთვის ზოგადად სუბიექტურია ხოლმე, მაგრამ ამ ავტომობილის ვიზუალის დამწუნებელი ადამიანი ჯერ არ მინახავს. რაც მომწონს, არის სულ შავი არის ავტომობილი და ეს ფოსფორისფერი დეტალები აქვს. ესე რატო განახევთ? სახალისო ამაზე დგო. მიზეზი მაქვს რომ ამაზე დავთ. არა, მართლა. ყველაფერს რა თავი დავანებოთ. შავი ავტომობილია, რაც მას ძალიან სოლიდურ ვიზუალს ანიჭებს, მაგრამ ფოსფორისფერი მცირე დეტალები ძალიან ხალისიანს ხდის. არც ამ სოლიდურობიდან აგდებს, ასე ვთქვათ, და თან ხალისიანი რაღაცნაირია. კაი, რო უყურებ გიხარია. ეხლა წარმოგიდგენთ, ესეც რო შავი იყოს, მერე თითქოს დაიკარგებოდა მანქანა და ეს პატარა დეტალები აჩენს, ასე ვთქვათ, ავტომობილს და პირველი ეგ მომეწონა, რომ ჩინური ავტომობილები ძირითად შემთხვევაში გათვლილია იმაზე, რომ ბიუჯეტური იყოს და ადამიანისთვის ხელმისაწვდომი, მაგრამ ამ შემთხვევაში დეტალებზეც იფიქრეს. და ეგ კაია. დისკები. მე მომწონს. ლამაზია. რა ვიცი, დისკებს ზომიერი რა უნდა ვთქვა, დისკები ან მოგწონს, ან არ მოგწონს. ფოსფორი რო აქვს შუაში? ფოსფორები ხო აღნიშნეს, ძალიან უხდება. ესეც ძალიან უხდება, მომწონს. ლამაზია. სხვათა შორის, რაც არ მომწონს ხოლმე ჩინურ ავტომობილებში, ყოველთვის ბანძ დისკებს უყენებენ ხოლმე და ამას ეს დისკები უხდება რა, რაღაცნაირი ცოტა უხეში დისკები დაუყენეს და უხდება. მე მომწონს. არ მომწონს მე. რატო არ მოგწონს? ფოსფორები არ მომწონს. მე ფოსფორები მომწონს. მოკლედ, ვინც ცოტა ხალისიანი ადამიანები ვართ და შინაგანი სამყარო ფერადი გვაქვს, იმას მოგწონს ფოსფორები და ვინც დათოსნარი უჟმურია, იმას არ მოგწონს. ხოლო რაც შეეხება ცხვირს, ლოგოს განლაგება ძალიან მომწონს. ანუ ჩინელებს ზოგადად უჭერთ ლოგოს მოფიქრება. ყოველთვის ბანძი ლოგოები აქვს ძალიან რაღაც აბსურდული, აი რო ვერ მიხვდები. რო ვერ დააკავშირებ მანქანასთან ეგეთი ლოგოები აქვს. ამ ავტომობილს ესე ცხაურასთან რო აქვს ეს პლასმასის პანელები გამოტანილი და ამაზე არის გადანაწილებული ჯეტური, ძალიან ლამაზად არის და ძალიან მომწონს. ზედმეტი ადგილი არ დაიკავეს კაპოტზე, აქაც დიზაინში ჩასვეს და კაია, რა ვიცი. ვიღაცა შეიძლება არ მოეწონოს, მაგალითად დათოს არ მოწონს ესე რომ ამეებზე ჯეტური აწერია, მაგრამ მე მირჩევნია ამეებზე ეწეროს და დიზაინში იყოს ჩასმული, ვიდრე აქ კონდეს კიდე ზედმეტად რამე დატყეპებული. ახლა წარმოიდგინეთ, რომ აქაც ეს ცხაურასთან გამოყოფილი პანელები არის პლასმასის და აქაც დატყეპებული ლოგო უკვე ძალიან ზედმეტი იქნებოდა და ესე სადაა და ლამაზი. ბევრი რო არ ვილაპარაკო და ცალკე დეტალურად ამ მანქანაში ყველაფერი დიზაინში ლამაზად არის ჩასმული. არაფერი არ არის ზედმეტად გამოკვეთილი და არაფერი არ არის ზედმეტად რაღაცა მოცუცქნული და მიტყეპებული, რო იციან ხოლმე ესე მიგდება რაღაცა კონკრეტული ნაწილის გარედან ვიზუალზე, ეგრე არაფერი არ არის გაკეთებული. რაც არის, ყველაფერი მომწონს. უკანა მხარეს რაც შეეხება მომწონს, საოფროუდე მანქანის ვიზუალი აქვს, საბურავი რო აქვს მიმაგრებული და რაღაცა ოთხკუთხედი ფორმები და ასე შემდეგ, რაღაცა ოფროუდის მანქანის ვიდს აძლევს. უკანა ფარები ძალიან ლამაზად არის ამ ავტომობილზე ჩასმული თუ დააკვირდებით. Defender-ია ერთ-ერთი. დათო იძახის, რომ Defender-ი არის ერთ-ერთი და მინდა ვიყო Defender-ი არის ეს ავტომობილი და ცუდი არ არის. აი რატო იცი, Defender-ი რო იყიდო ახალი რა ჯდება? ორჯერ მეტი, $70,000 სადღაც, ხო? შეიძლება უფრო მეტიც იქნება მგონია. მეორადსაც კი ვერ იყიდი $35,000. და როცა არსებობს მანქანა, რომელიც ვიზუალურადაც გავს Defender-ს, მასავით დახვეწილი არის. მე Defender-ი ძალიან მომწონს. Defender-ი ჩემთვის დახვეწილია რა. მასავით დახვეწილი არის და შესაძლებლობები, თუმთლად Defender-ის მსგავსი არ აქვს. დიდად არც ჩამოუვარდება, მაშინ ძალიან მაგარი ვარიანტია. ყველას ხო არ აქვს Defender-ის ყიდვის საშუალება, მაგრამ აქვს რომ იყიდოს ეს ავტომობილი და მაგ მხრივ ძალიან მაგარია. ძალიან ლამაზია მოკლედ რა, უკანა მხარეც ძალიან ლამაზია და დახვეწილია და თან საოფროუდია რაღაც ეს. საბურავი რო აქვს მიტყევებული უკან მომწონს, მოკლედ რო არ ქონდეს არ მომეწონებოდა. აუ ეს არ მე ნახე რამდენი ხანი ჭირდება საბარგულის გაღებას. ეს არ მომწონს. ცოტა აი რაღაცნაირად გაეკეთებინათ, აი ესეთი ხო, ესეთი დეტალები ესეთ მანქანაზე უნდა გააკეთო კაცურად, რომ გამოგლიჯო რა. ეხა ამას ვაჭერ ხელს, ნახე როგორ ხდება. ამას ვაჭერ ხელს. ეხა გაიგო. ანუ წამნახევარი მაინც ჭირდება, ხო შეიძლება რომ მივაჯახუნო, არა, პრისოსკებზე.
გადამღები მჭირდება ხალხო, იმიტომ რომ დათო მიიღებს, დათო ძალიან მაგარი მძღოლია, მაგრამ ხა გადამღების რა გითხრათ? ვისაც გაქვთ გადაღების ნიჭი და გინდათ რომ დაიხვეწოთ, შემეხმიანეთ. მანქანას რომ დაუბრუნდეთ, რომ გითხრათ რომ რაღაცა ძალიან დიდი ადგილია, არ არის. სიმაღლეში არის დიდი ადგილი. ანუ როგორ რაღაცა იქნება, იცი, ერთი ცალი ქალის ჩემოდანი აიქ სიგანე 25 კილოიანის და სიმაღლე ესე დაეტევა და ქვარს მოუწევს პატარა 10 კილოიანი ჩემოდნის წაღება. კიდე ყველაზე მაგარი რაც არის, ესე შეგიძლია დაჯდომა. აქ აქვს საჭიქე. ორი ცალი იქითაც აქვს და შეგიძლია ლუდი ჩადო, სადმე რომ ხარ გასული ბუნებაში. და ვისაც შემსავით ლუდი უყვარს, ეს არის ყველაზე მაგარი რაღაც, რაც შეიძლება რომ ამ ავტომობილს გქონდეს და ეხლა ციულს დავვლებ. ასევე არის საკიდი ორივე მხარეს, რომელზეც აწერია რომ მაქსიმუმ 3 კილოს დაკიდება შეგიძლია. ასევე აქ არის საავარიო სამკუთხედი რა დასადგამი ჩვენ ვარ ვიყავით საქართველოს არასდროს და საავარიო გასაღები, როდესაც ელექტრონული გასაღები არ მუშაობს. გვაქვს შტეფცელზე შესაერთებელი დენცკვიტა. აქ და აქ ჩვეულებრივი ეს დამტენი რაც არის. კიდე ეს არის რაღაცების გამოსაბმელი. კიდე რაც მომწონს არის პატარა ფორტოჭკები აქ ამ იმას რა ქვია ავტომობილს ფორტოჭკა აღარ მინახავს სოფლის მე სოფელში იცოდნენ პატარა ფორტოჭკები. რაღაცა პატარა ისეთ ოთახებში რომელიც ბნელი ოთახი იყო და პატარა იმებს უკეთებდნენ და ნახე აი ქედან ძალიან დიდი ადგილია უკან მაღალი ადგილია რაც მთავარია სამი ადამიანი თავისუფლად მოთავსდება სადმე შორგზაზე რომ მედიხართ სამეგობრო კარზე დიზაინი ძალიან დახვეწილი არის და ნაფიქრია უკან ამ მხარეზეც და არ არის უბრალოდ მიგდებული ასე ვთქვათ რომ უკან მაინც მგზავრის ჭის და რაში ჭირდება არ არის ნაფიქრია აქვს USB და Type-C პორტები, სავარძლების გათბობა, რაც მთავარია მატერიალები არის კარგი რა ამ ავტომობილში მართლა კარგი არის ეს ტყავის შემცვლელი რაც არის, ნაპას ტყავის და ალკანტარას მსგავსი ნეჭრის კომბინაცია არის მოკლედ რა და ძალიან რბილი სავარძელია, ძალიან კომფორტულია. მოკლედ სავარძლებში 10-დან 8. 10-დან 10 ხა იმიტომ არა რომ სადაც არსებობს ძველი ლინკოლნის და მსგავსი სავარძლები, ახლა მაგის ფონზე 10-დანაც ვერ დაუწერ, მაგრამ 10 და 8 არის იგივე შეფასება, რაც მხოლოდ თანამედროვე ავტომობილები რო ავიღოთ. ამ კატეგორიის და 10-დან 10 რო დაუწეროთ იგივეა. კაი, ახლა გადავიდეთ წინ. კაი, რაც შეეხება სალონს წინა მხარეს, ამ ავტომობილის მინუსი, ასე ვთქვათ, არის მისი საჭე. ჩემთვის ოღონდ, იმიტომ რომ მე არ მიყვარს ოთხკუთხედი საჭეები, ანუ როგორიც არ უნდა იყოს საჭე და რა ავტომობილიც არ უნდა იყოს, სურო არ ვიცი ალბათ. რავი რა, პაგანიში რო დამიყენო ესეთი საჭე, მაინც არ მომეწონება. მე მაინც მომეწონება. არა, პაგანი თვითონ მომეწონება, მაგრამ საჭეს მაინც ვერ შევეგუები, რა, მოვხსნი და მომოს საჭეს დავაყენებ, მირჩევნია, ვიდრე ანუ აი ეს ოთხკუთხედი საჭე მქონდეს რა. მოვხსნი და საჭეში ვიყიდი საჭეს. ხო, საჭეში ვიყიდი მანქანას, იმ მანქანას მოვხსნი იმ საჭეს და გადავიდა. და მე ვერ მივხვდი ახლა. შალიკას რეპლეისმენტი გავაკეთე. საჭე ქვია მაღაზიაზე იქ რუსთავში. საჭე ქვია შალიკას მაღაზიას რუსთავში? არა. საჭე არ ვიცი. არ დამკვირვებია, მაგარი გრაფიკული ნახატები რო არის, კი ვიცი, მაგრამ იმას რა ქვია მართლა? შალიკ რა ქვია შენ იმას რუსთავში? საჭე. საჭეში ვიყი შალიკასთან ვიყიდი მოკლეს საჭეს რა. და რა მაგარი შალიკასთან ნაყიდი საჭე რო გიყენია პაგანიში. საჭეში. საჭე გასაჭავებლო საჭეს არის შაშაჭავ. დანარჩენი რაც შეეხება საჭეზე ყველაფერი გვაქვს. შიფტერები გვაქვს, რაში გჭირდება მანქანა შიფტერები, მაგრამ გვაქვს. აქ ყველაფერი მწყობრშია, ჩემთვის ეს ხელისმოსაკიდებელი ოფროუდისთვის ძალიან კომფორტულია, გამოცდილი მოკუკვე რამდენჯერმე ოფროუდზე სიარული და ეს მართლა ძალიან კომფორტულია აქ ხელისმოსაკიდებელი. გადაცემა და კოლოფის გადამრთველი მომწონს, რაღაცა ისეთი არის, ტორეტოს გადაცემათა კოლოფის გადამრთველივით არის, ესე რომ უნდა მოკიდო ხელს. მოწიოთ გადაციო ეგეთია. და ყველაზე მეტად რაც მომეწონა ამ ავტომობილში და რაც ზოგადად ახალ ავტომობილებში არ შემხოდრია. ახალ ავტომობილებში კლიმატ კონტროლი ზოგადად არის ხოლმე მონიტორზე ჩაშენებული და რომ მიდიხარ აი ესე უნდა იყოს, რომ რაღაცა ჩართო გამართო, რაღაცა გათბობას აუწიონ, დაუწიო და ძალიან დისკომფორტი არის მოკლედ და ყველაზე დისკომფორტი არის, როდესაც იორცხება წინაშუშა, ანუ აი ამას ეძებ აქ. და აქ იქიდან გამომდინარე, რომ ამ ავტომობილის მეპატრონე აუცილებლად იმის უგზაობაზეც და ეხა მან მაგის დრო არ არის, რომ მონიტორში შენ რაღაც ეძებო, როდესაც იორცხება ავტომობილი, აქვე ჩაშენეს ღილაკი. აი ამას დააჭე და წინაშუშა გათბება. და ძალიან კომფორტულია. ამაში უდიდესი პლუსი ჩემგან ამ ავტომობილს. შეიძლება მარტო ამ ფუნქციის გამო მეყიდა ეს. მართლა ძალიან დიდი კომფორტია.
ეხლა და თუ კი დაიჭყანა, მაგრამ მართლა ძალიან დიდი კომფორტია. როდესაც უგზოობაში ხარ, რაღაცაზე ესე ჯაღჯაღებ გადადიხარ, მთელი ამები დაგეორთქლა და აი ამას რო აკეთებ. ხო და საერთოდ გეორთქლა, მაგრამ მოდის ჩართული კლიმატი და ეგრე საქმეზე უგზოებაზე. გაწუხებს. რა? კლიმატი. რატო? რა ბიჭო, უგზოებაზე რომ მიდიხარ და რა მოქმედებაში ხარ, ასე ვთქვათ, დვიჟენიას რო ეძახ. გინდა რა, მე მცხელა მაგ დროს სულ. საერთოდ არ მინდა კლიმატი, ანუ თუ მithumedes დუტებით და რაღაცით რო ზიხარ, ანუ მცხელა რა. მოკლედ არა, კაია, შენ ხა ინტრიგანი ხარ, კაია, ეს კაია. CarPlay გვაქვს სხვათა შორის და ძალიან კომფორტული CarPlay არის. კომფორტული იმიტომ არის, რომ 2006 წლიანი მანქანიდან გადმოვჭიქი ამ მანქანაზე და Google Maps-ი რო აქ გამომიტანა, ძალიან კომფორტული იყო ჩემთვის და ტელეფონში ის არ გჭირდება, ნუ რა ვქნა, ეგ ძალიან მომეწონა. ერთადერთი თანამედროვე მანქანები მაგიტომ მომწონს, რომ ეგეთი კომფორტული რაღაცეები აქვს, მაგრამ მაინც არ ვიყიდი მაგის გამო მანქანას. და ხო, ყველაზე მაგარი რაც არის ამ ავტომობილში არის აუდიო სისტემა. ესე იგი იმაზე შევთანხმდეთ, რომ ძალიან კარგი აუდიო სისტემა აქვს, Sony-ს აუდიო სისტემა აქვს და ტოპ, მართლა ტოპ ახმა აქვს და კიდე რაც მომწონს ამ ავტომობილში რა, უბრალოდ გაკეთებული არ არის. რა ვიცი, აქ ნახე მატერიალები აქ თითქოს რაღაცა ნაჭერია გადაკრული, წითელი ზოლი აქვს გაყოლებული. აი აქ ნახე. როგორი ის არის, პოინტები არის რა, ანუ გზამკვლევივით რაღაცა, ეს destination-ი, რასაც ქვია. აქ ტყავია, აქ შიგნიდან რეზინა გამოკრული. ესეც დიზაინში არის ლამაზად ჩასმული ეს ჰაერისიდან გამოდის ჰაერის ნაკადი მოკლედ. ყველაზე მეტად რაც მომწონს კიდე ამ ავტომობილში, ჩემთვის აი ბარდაჩოკი არის ყოველთვის თითქოს ზედმეტი. რაღაცნაირად თვალში მხდება ბარდაჩოკი ზედმეტად რა და აქ არის ჩამალული. ნუ მისი ფორმიდან გამომდინარეც ეგრე მოუწია და აი აქ არის ჩამალული ბარდაჩოკი და ძალიან კაია. აქ არის ერთი კიდე დიდი სათავსო. გვაქვს USB და Type-C პორტების ჩასაერთებელი, აქ გვაქვს ორი ჭიქის ჩასადები, აქ გვაქვს კიდევ ერთი დიდი სათავსო. რა ვიცი, ყველაფერი მომწონს. ამ ავტომობილს ვიზუალში არ დაეწონება არაფერი ნამდვილად. ერთადერთი ეს. ეს რატო? ეს რატო? ამის ქონას ხო ჯობია რომ საერთოდ არაფერი არ ქონას, რა ვიცი, ჩემთვის ჯობია. აქვს პანორამაჭერი, მაგრამ თავიდან ვიფიქრე, მეთქი პანორამაჭერი რა თქმა უნდა ავტომობილს, რომელიც საოფროუდად შეიძლება იყიდოს ადამიანმა თქო, მაგრამ ამ ავტომობილს ის ადამიანი ხო არ ყიდულობს, ვინც მენაი ძალიან მაგრამ ოფროუდებში დადის, მაგრამ როცა ახლა ოჯახი მიდიხართ ან წყვილი მიდიხართ ისეთ ლამაზად, აი დიდ გორზე რო ახვიდეთ მაგალითად, სადაც ღამე ვარსკვლავები ძალიან ლამაზად ჩანს, ხო? ამას გადაწევ და დაინახ. ეს ანახე. ეს ეწევა და მგზავრისთვის ძალიან კომფორტული რაღაცა, იმიტომ რომ ავატარი რო გადავიღეთ, მაშინ ვიმგზავრე. ავატარს ქონა ესეთი სავარძლები და თელავიდან ბათუმამდე სულ ეს ამოწეული იყო და ისე ვიმგზავრე და ძალიან კომფორტული იყო. აი თითქოს სახლში ვიყავი წამოწეული დივანზე და უყურებდი გზას, აი ძალიან კომფორტული რაღაცა იყო. და კიდე ამ ავტომობილს ახლა აღმოაჩინე რომ აქ ბალიშების და იმის დაბრუნება და მორგება და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ჩემი 92 როკი ისეთი ვერ აქვს, მაგრამ ნუ ესეც კაია რა. ეხლა უკვე უნდა გადავიდეთ ვილაპარაკეთ მოკლედ რაღაცეებზე, ძირთად შემთხვევაში რაც იყო ვილაპარაკეთ დადებითი მხარეები ამ ავტომობილზე, მაგრამ უარყოფითი მხარეები აუცილებლად უნდა ვთქვათ. და მისი უარყოფითი მხარე არის ძრავი. ოღონდ ვიზუალურადაც ხო დებილობაა რაღაცნაირად რა, ძრავი. რაღაცნაირად დებილობა ძრავია მოკლედ. მაგრამ ნუ კაი ვიზუალს თავი დავანებოთ, ანუ ძრავის ვიზუალს სალონიდან საერთოდ ხო ვერ უყურებთ, აი რაში გჭირდება რომ ძრავი აქ ვიზუალურად ლამაზად გამოიყურებოდეს, ხო? მაგრამ პატარა არის, ანუ მის თუ ჩემთვის ახლა ამ ავტომობილში ეს ძრავი არის პატარა. ვისურვებდი რომ ძლავრი ყოფილიყო, მაგრამ მე რო დავფიქრდი, ხო? მარტო ჩემიდან გამომდინარე ვფიქრობდი ეგრე, მაგრამ ხო არიან ადამიანები, რომლებსაც საერთოდ არ ჭირდებათ ძლავრი ძრავი ქონდეს ავტომობილს, მით უმეტეს ვინც ყოველდღურად გადაადგილდება ამ ავტომობილით და უბრალოდ ჭირდება რომ უყვარს რა ეს ქალაქგარეთ ბუნებაში გასვლები და ასე შემდეგ და მისთვის ვიკენდი, ანუ შაბათ-კვირა ან დასვენება ეგეთი წარმოსადგენია, რომ გავიდეს სადმე ქალაქგარეთ ბუნებაში და მისთვის სრულიად საკმარისია. მაგ ადამიანისთვის სრულიად საკმარისია ეს ძრავი. გადავიდეთ ახლა ისევ სალონში, წავიდეთ. და კიდევ ერთი ყველაზე დიდი პლუსი არის ხმის იზოლაცია. ორმაგი შუშები აქვს, სქელი კარი და მართლა ძალიან მაგარი ხმის იზოლაცია აქვს.
საერთოდ არ შემოდის გარედან ხმა. ერთადერთი რაც არის პრობლემა არის ის, რომ ქვემოდან, ასე ვთქვათ, რადგან ეს არის ბიუჯეტური ავტომობილი, ქვემოდან არ აქვს ეს ხმის საიზოლაციო რაღაცები აფარებული და ხშირ შემთხვევაში გარშემო საერთოდ ხმა არ შემოგდეს ავტომობილში, მაგრამ იმდენად სიჩუმეა, ზუსტად ამ ორმაგი შუშების და სქელი კარკასის გამო, რომ ქვემოდან ძრავის ხმა და ხშირად აი ძალიან სიწყნარაში რო ყოფილ ვარ, ღამე როდესაც მიმგზავრია ამანქანით, ტორმოზის დროს გამიგია როგორ ეხება კალოტკა აპორტს. აი მაგის ხმა გამიგია. მაგრამ ეგ იმ დროს, როდესაც არც მუსიკა არ მაქვს ჩართული და საერთოდ არანაირი ხმა არის მის ავტომობილში. დანარჩენი მხრივ არის იდეალური. სანამ დავიძრებით, მინდა განახოთ, რომ ამ ავტომობილს აქვს რამდენიმე რეჟიმი. ეხლა ვართ ნორმალში. შემდეგი არის სპორტი და ესე გამოვაქნახე ცეცხლებს ყრის. სპორტ რეჟიმი ვიარე და ოდნავ გამემაგრა საჭე, დიდი სხვაობა არაფერი არ ქონია, სიმართლე რო გითხრათ. Snow თოვლის რეჟიმით. უდაბნოს რეჟიმი არის. ქვიშ ტალახ, უდაბნოში რა უნდა ტალახს, მაგრამ ქვიშა. ღრმა თოვლში და მსგავსა ხო? ხო. კი. შემდეგი? ჩაფლობაში არის, კაი. ქვები გამოვიყენე, წეღარო ჩამოვდიოდი. ქვები მაგარია. და ეკო. მეტი რაღა ეკო, მაგრამ ეკო. ხო, სხვათა შორის ერთი რაღაც აღნიშნა დამავიწყდა. ეს ავტომობილი არც თუ ისე ცოტა სწოვს. მოკლედ, ამ ავტომობილის ძრავი არის პატარა, 2-დან 0 ძრავი და 2-დან 0 ძრავთან შედარებით მგონია რომ ბევრს სწოვს, ან შეიძლება არ ვიცი, არ სწოვს ბევრს, უბრალოდ მაღალი გამავლობის ავტომობილისთვის ეგ ძალიან ნორმალური წვარი. მე უბრალოდ ბევრი მიჩვენებ. გადავიდეთ ქვების რეჟიმით. უბრალოდ მზე არის იმენა დამღუპველი რა. იღებ? კი ანა, მზად ხარ შენი პირველი არც თუ ისე მარტივი ოფროუდისთვის აღმართის სასაძლებლად. სად დავიბადე? ვედი. რატო სრიალებს ესე? ეს ომერს ძალიან აღმართია და საკმაოდ გარედან ხომ აგრა გიყვანა, ნახე ბლოგერები მუშაობს. რა ვქნა? მარცხნივ ცოტა მარცხნივ ესე. ოჩახ, დიდი გაზი არ მისცენ, ნელა, ესე, ვედი. ნელა გაზისთვის. ოჩახ. აბა ეხლა რა სიზამს, აი ხომ ინტერესებს. ოჩახ, არ ველოდი ჭეტურის ვარამდე, საღო. აუ, ამას გარედან უფრო ეფექტია. გარედან გადამიღე, ხალხო, რას მიკარგავს, იცი? აი, წამი ჩავიდე. არ დამიკარგო. ანუ ესეთ ოფროუდში დავდივარ პირველად და რას მიკარგავს? ანუ რანაირ ადგილას ამოვედი, ახლა ეს როგორ არ დააფიქსირო. ცა. არ დაიზრა, კილო. მე ოფროუდერი ვარ დღეიდან. აღმართია და გადაიღე სად ამოვედი? ანა ოფროუდერი დამიძახეთ. ოფროუდერჩკა. სუერ ალვა ბიჭო დაუძლეველი ჯეტურისთვის არაფერი. რა მაგარი მანქანაა მართლა. სად ამოვიდა? არადა რეალურად მინდოდა რომ უმცროსი დის მოვალეობა პირნად შემესრულებინა და ჩემი ძმისთვის ნერვები მომეშალა. მაგრამ ვერ უშლი ნერვებს, იმიტომ რომ მართლა კარგი მანქანაა. ნახეთ სად ამოვიდა. ბიჭო, სადაც გინდა წავალ, ვაფშე ხა თუ გინდა იქ გადავალ, გადაღლა და იმ თაზეა. გინდა ხა ესე გადავაჭრა და იმ თაზე მოვხვდა? სადაც გინდა წავალ. არა, მართლა საღო. ნოროსდი. აუკე დიდა დესოი. Un bandolero donde hoy. აუ დამაედითეთ რა ამ სიმღერაზე. ეხა ესე რო ამოვედი და ეს მაგარი კადრები გააკეთე, თვითონ ამოვფრინდი იმაზე და რაღაცა. ასეთ გზაზე თუ დადიხარ? ძალიან მაგარია. ძალიან მაგარია. მაგრამ ეხა გადავყოთ ტრასაზე და ნახოთ. აი ესეთი გზისთვის არის ძალიან მაგარი და სხვათა შორის მართლა არ მოველოდი რომ ეხა ამ აღმართ ესეთ ქვებიანს ესე გაივლით. მე არ მაქვს ინფორმაცია, არ ვიცი ამას მექანიკური ბლოკირებები აქვს თუ არა, ან ელექტრონულად აკეთებს შეიძლება ბლოკირებას, ან უბრალოდ საგდაუსაბურავებს, მაგრამ კარგად გაართვა თავი რა. ძალიან მაგარია. მართლა არ მოველოდი. ეს არის ჩემთვის
საოჯახო მანქანა, რომელიც არის ან ტიპისთვის არის რა, რომელსაც ევასება ხოლმე ბუნებაში გასვლა, მოყვარული ტიპისთვის და ანუ არ წარმომიდგენია რომ მოყვარულ ტიპს მაგდენი უნდა შესთავაზო, რომ ავტომობილს აი მაგდენი შეუძლია რა. ანუ მეთევზეებისთვის და მონადირეებისთვის ძალიან კაი ვარიანტია, ვისაც ახალი მანქანა უნდა. კაი, ეხლა რაც მინდა ვთქვა, ვილაპარაკე ამ მანქანაზე თითქმის ისე რომ ძალიან ბევრი პლუსი ვთქვი და ძალიან დადებით მხარეებს გავუსვი ხაზი. მაგრამ ერთი დიდი მაგრამ არის ამ ავტომობილში, რაც აუცილებლად უნდა აღვნიშნო და უბრალოდ არ ვიქნები სწორი, რომ ეს არ აღვნიშნო. მისი ტრასაზე სიარული. ძალიან ცუდი არის ჩემთვის, იმიტომ რომ დაკიდების სისტემა აქვს ისეთი, რომ ტრასაზე ეს ირწევი. და აი მე ვიყავი ბავშვი, რომელიც იცით, სადმე რომ მიდიოდნენ სოფელში, ოჯახი რომ დატანჯული ყავდა, იმიტომ რომ ვერ იტანდა მგზავრობას და შესაბამისად ჩემნაირი ადამიანისთვის არის ძალიან შემაწუხებელი. და ეს ირწევი სულ, აი საჭესთანაც რო ვზივარ, მაშინაც კი მაწუხებს ეს რწევა. მაგრამ სხვადასხვა ამ კლასის მანქანები თითქმის ყველა ესე დადის, ხო, რა თქმა უნდა, ანუ თუ ხართ ჩვენნაირი ავტომოყვარული, მაშინ ჩვენნაირი ავტომოყვარულისთვის ყოველდღიურად გადასაადგილებლად ეს ავტომობილი შემაწუხებელი იქნება. მაგრამ ამ ავტომობილს ვიყოლიებდი, როდესაც მაქვს იმის საშუალება, რომ დაახლოებით მესამე, მეოთხე ავტომობილი ვიყოლიებ, მესამე, მეოთხეს, იმიტომ რომ ჩემ გარაჟში პირველი, მეორე მანქანა აუცილებლად სპორტული იქნება და სედანი. და როდესაც მაქვს იმის საშუალება, რომ მესამე, მეოთხე ავტომობილი ვიყოლია, აუცილებლად ვიყოლიებდი, იმიტომ რომ ხო შეგიძლია ვიყიდო Defender-ი, ან ისეთი მანქანა Raptor-ი, რომელიც 100,000-ის ფარგლებში მაინც ღირს. რო არ შეგიძლია უბრალოდ მასეთი ავტომობილის ყიდვა, ეს არის ძალიან მაგარი ვარიანტი, იმიტომ რომ ვიზუალურად მართლა ძალიან მომწონს, ტექნოლოგიურად ძალიან დახვეწილია. ეხლა რაც გამოვცადეთ იმ ადგილზე სხვა ავტომობილი არ ვიცი, ამ ფასის კატეგორიაში რომელი ამოვიდო და ახალი არც არის მგონი ახალი ავტომობილი ამ ფასის კატეგორიაში, მაგრამ ბევრს გაუჭირდებოდა ძალიან და ამან ძალიან მარტივად დაძლია. და იდეალური მანქანაა, რომ ჩემს ძმას ყავდეს და გამოვართვა ხოლმე. აი, იდეალური მანქანაა. ანუ წასასვლელად გადაგა. კი, სადმე წასასვლელად რომ ჩემს ძმას ყავდეს და გამოვართვა, აი, კი. შესაბამის საბურავი უნდა აუცილებლად. ძალიან მომწონს მაგრამ ყაჩახნიკა. ამ ფასის კატეგორიაში რაც არის ის, რომ $35,000 არის ეს მანქანა ცენტრიდან რო იყიდა. ხო არ ეგრე? $35,000 ახალი ავტომობილის ყიდვა, რომლის შეგიძლიათ ცენტრიდან რო გამოიყვანო, რომელსაც აქვს ესეთი მონაცემები, არის მაღალი გამოვლობის, ტექნოლოგიურად არის ესე დახვეწილი და ასე შემდეგ, რომელია მგონია რომ არ არის. ანუ ჩინური ავტომობილები არის ისევ რა, გერმანული, ევროპული და სხვა ბრენდის ავტომობილები არ არის. შესაბამისად, უნდა მივდგეთ მეორად ავტომობილებს, ხო? თუ გვინდა ევროპულ ავტომობილებში ბრენდებში ავარჩიოთ, უნდა მივდგეთ მეორად ავტომობილებს. ალბათ უფრო ვიყიდდი Wrangler-ს ან რამეს მეორადს თქმა უნდა. ხო, მეორადი, მაგრამ ნახე, როგორი რაღაც არის, შეიძლება რომ მეორადი იყიდო, Wrangler-ი ან რაღაცა ეგეთი, რომელიც იდეაში ამასთან შედის კონკურენციაში, ოღონდ როგორც მეორადი შედის, იმიტომ რომ ახალი ძალიან ძვირი ღირს. მაგრამ ეს ამის პლუსი, აუ ეს რასაშია. მეორე მინუსი უნდა ვთქვა ამ მანქანის. მეორე მინუსი არის ამ მანქანის მიგალკა. იმენა მიგალკარი, არ ვიტყვი ხა ციმციმას, ეს არის მიგალკა. იმ ხელხმა აქვს, რომ ბავშვი რო გეძინოს, უკან აუცილებლად გააკვეთებს. ხო და მეორად მანქანებში კი შეიძლება Wrangler-ი იყიდა, ნამდვილად, მაგრამ ამ მანქანის პლუსი ის არის, რომ ცენტრიდან გამოყავს, გაქვს 5 წლიანი გარანტია, არაფერზე აღარ გიწევს ფიქრი და ის იმ 5 წლის მანძილზე, რაც იმ Wrangler-ს უნდა დაახარჯო, თუნდაც ხო, ცვეთადი ნაწილები რაც არის, ყველაფერი რაც არის, მოკლედ და თუნდაც მეორად ავტომობილს ყოველთვის ხო ჭირდება თანხის დახარჯება რა. ის ახალი რო აღარ არის და არის მეორადი, всё, უკვე ის ხარჯია. 5 წლის მანძილზე ჩათვალე, რომ ეგ ხარჯი არ გაქვს. მანქანას ყიდულობ და ასხამ ბენზინს. ეგ არის. თან ამ მანქანების ის მომწონს, რომ მარტივად აწყობილია და ამ ავტომობილის გაკეთება რაღაცა რო გაუფუჭდეს თუნდაც სავალ ნაწილში, ან სადმე მსგავს ტექნიკურ ნაწილში, არ დაგიჯდება კოლოსალური თანხა და დაგიჯდება იაფი. ეგეც ძალიან დიდი პლუსია, მაგრამ ახლა ცენტრის გარანტიაზე რო გყავს, ეგ არის ყველაზე დიდი პლუსი, იმიტომ რომ ძალიან დიდი ეკონომიას აკეთებ 5 წლის მანძილზე. 5 წლის მერე გაყიდი. შეიძლება. დამოვიყვავს? დავლიფტავდი ამ მანქანას.
ხო, დავლებთ საბურავებზე და დავა იმედი უფრო უჭწად. ხო, ახალი რამელი რო იყო და ძვირი ღირს. ხო. მაგრამ რამკლერის ნაწილებიც ძვირი ღირს. კი, აბაზე არის და საინტერესო. რა? Aftermarket დეტალები თუ არის რამე. რომელიმე მანქანის წავა უეჭველი. ხო, რაღაცის წავა უეჭველი წავა რა. მოარგებ რა. მოკლედ, ჩემთვის ამ მანქანას აქვს მხოლოდ 3 მინუსი, რაც შემაწუხებელია. ტრასაზე მართვა, დაკიდების სისტემა როგორც რეაგირებს ტრასაზე, მაგრამ ნუ SUV-ების პრობლემა ეგ არის, რომ ტრასაზე ერთადად ყველა არც ერთი არ არის კომფორტული. ესე რომ ქანაო Ace Ventura-სავით, აფრიკაში რომ მიდის სწორ გზაზე და ესე რომ შევა. ყავდა შეურული. Trailblazer-ი ის არის დგას სხვათა შორის კაი გამახსენა. ესე როგორ? ესე არ ირწეოდა. მაგრამ ძველი მანქანები სხვა არის და ძველ მანქანებს არ უნდა შეედარო ახალი მანქანები. საერთოდ სხვანაირად კეთდება. მეორე საჭის ფორმა, რომელიც არის ოთხკუთხედი და არ მიყვარს ზოგადად ოთხკუთხედი საჭეები და მესამე ციმციმას ხმა. ვისურვებდი, რომ უფრო მძლავრი ძრავი ქონდეს. ვისურვებდი მაგას. სხვა ტურბინა ძრავია ცოტა რა ჩავბეროთ. დავაი, მიქინდა დაუნასტროიკოთ და დავახვედროთ ნიკას. მაგარი იქნება. ვაფშე თორკი რომ მომატოთ დავლებზე თორე ძალიან რაღაცა. ჩავბეროთ, თორკი მომატოთ და პოპკორნი ჩავუძაროთ. იმ ფორდით გამომოგედება პეინტბოლის იარაღები რა გაავრება ჩეთურ დავიდეს რეგეთეს. მაგრამ საერთო ჯამში კარგი ავტომობილია. მე ყველას მივცემ ახალი ავტომობილისთვის ზოგადად ბევრი რაღაცა. აბსოლუტურად ყველას მივცემ რეკომენდაციას, ვინც კი მკითხავს, რომ იყიდოს თუ არა. ეხლა მაგრა გამისწორდა სადღაც იქ ჯვრის მონასტერზე ვიყავით და რაღაცა ისეთი მონაკვეთი იყო, რომელიც რეალურად რთული აღმოჩნდა და ძალიან მარტივად დაძლია. არა, პროფესიონალი ძვიჯექი ეხა მოდი ვაღიაროთ. აუკე დიდადესოი. კაია, ჩემ ძამიკოს ვეთხოვები ხოლმე. მომენატრე, ჩემი ძამიკო. ნეტა როდის ჩამოვა. ძალიან მეტყობოდა რომ ის ვიყავი. მოკლედ ეს იყო ჩვენი ჯეტურის განხილვა და მინდა გთხოვოთ რომ გამოიწეროთ არხი, ძალიან გთხოვთ, მართლა ძალიან მჭირდება არხის გამოწერა, იმიტომ რომ CRX 92-ს ვაკეთებ უკვე და მაგ ვიდეოსაც მალე შემოგთავაზებთ 92 რო იქნება მოკლედ დასრულებული. მაგრამ ანუ არ მინდა ეს ნაწილ-ნაწილი, აი დღეს დისკები ვიყიდე და ეს ცალკე ვიდეო მიუძღვნა დისკების გაკეთებას. არა, ერთიან ვიდეოში მინდა რომ ჩავატიო ყველაფერი ხა და CRX არის ყველაზე მნიშვნელოვანი პროექტი, რომელსაც ჭირდება მართლა ძალიან დიდი თანხა. ამ ყველაფერთვის მჭირდება რომ კომპანიებს დაველაპარაკო, რომლებსაც ნუ რა თქმა უნდა ველაპარაკები, ჯერ არ მიმიღია საბოლოო პასუხი უბრალოდ არცეთისგან და ყველაზე მნიშვნელოვანი რა თქმა უნდა ის არის რომ უნდა მიხვდნენ რომ ეს ყველაფერი ხალხს აინტერესებს. ამიტომ თქვენი დახმარება მჭირდება და გთხოვთ რომ არხი გამოიწეროთ, ვიდეო დალაიქოთ, რამე კომენტარი დამიწეროთ, გადააზიაროთ ვიდეოები, თქვენს მეგობრებს გაუგზავნოთ რომ ნახეთ რაღაცა ეს CRX აკეთებს და მთელი ამბები და ჭირდება ჩვენი დახმარება და თქვენი დახმარებით მოვახერხებთ CRX-ის პროექტის განხორციელებას და მართლა თქვენი წვლილი იქნება. ეს იყო ჩვენი ვიდეო, რომელიც მორჭა. აუ, ერთი რაღაცა არ მithქვამს. ეს უნდა ვთქვა, სანამ ვიდეო დამთავრდება, აუცილებლად უნდა ვთქვა. ყველაზე დიდი ეფექტი, როდესაც სუპერველად ჩავჯექი ამ ავტომობილში, რამაც მოახდინა, იყო ის, რომ პირველ რიგში აქვს ძალიან კარგი ხედვა ამ ავტომობილს, ისე რომ მე ზოგადად რომ კამერებს არ ვარ მიჩვეული, არ ვიყენებ ამ ავტომობილზე კამერებს, იმდენად კარგი ხედვა აქვს და რაზვაროტი როგორ არის ქართულად? მოხვევის კუთხე. და მოხვევის კუთხე აქვს SUV-სთან შედარებით ძალიან მაგარი. კი, ხო, ეგ მართლა ძალიან მაგარი, ანუ პატარა ადგილზე შეუძლია მოტრიალდეს. შოკში ვიყავი პირველად ისეთ პატარა ადგილზე მოტრიალდა. ბევრი სედანი ვერ მოტრიალდებოდა მან. ანუ აი კვადრო მე-4 სერია რო აიღო, იქ ვერ მოტრიალდებოდა, ეს რო მოტრიალდა ისეთ ადგილებში. X-Drive გინდა დაგეთქვა. X-Drive ხო. დავაიწერეთ ჩემი არხი და დაელოდეთ ჩემს ვიდეოს.